და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი და საქართველოს ფოსტა ერთობლივ კონკურსს აცხადებენ. კონკურსის მონაწილეებმა საპოსტო მარკის ესკიზი უნდა შექმნან. მარკის თემატიკა საქართველო ევროკავშირის თანამშრომლობა უნდა იყოს. საინფორმაციო ცენტრში აცხადებენ, რომ 2016 ევროპული საქართველოს წლად არის გამოცხადებული, ამიტომ დასავლეთთან ინტეგრაციის მიმართულებით წელს მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაირგმება. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს მარკა მივუძღვნათ საქართველო ევროკავშირის თანამშრომლობისა და მეგობრობის თემატიკას. რაც კიდევ ერთხელ გაუსვავს იმ მნიშვნელობას, რასაც საქართველოს ევროკავშირთან თანამშრომლობა წარმოადგენს ჩვენი ქვეყნისთვის. 2016 წელი ევროპის წლად არის გამოცხადებული და თემატურად დაკავშირებული ღონისძიებებით არის დატვირთული, ამიტომ საქართველოს ფოსტა ნატოს საინფორმაციო ცენტრთან ერთად დღეს აცხადებს კონკურსს და იმედს იტოვებს, რომ მონაწილეებისგან მივიღებთ ისეთ ნამუშევარს, რომელიც მოგეხსენებათ მთელი მსოფლიოს მასშტაბით გავრცელდება და ასახული იქნება საქართველოსა და ევროკავშირის თანამეგობრობა.